საჭადრაკო სკოლაში ფოთის გრანპრის გათამაშების პირველი ეტაპი მიმდინარეობს. იგი 8 და 10 წლამდე მოჭადრაკეთა შორის ტარდება და მასში 70-მდე სპორტსმენია ჩართული. კახაბერკი ზირია და გიორგი ცირამოა. რა შეეხება პირველი ლიგის ტურნირს, ქულათა მაქსიმუმით ლიდერობს ჯუმბერ სიჭინავა. ტურნირი მესამე წელია ფოთის საჭადრაკო სკოლის ორგანიზებით იმართება. Традиционно ჩვენ ყოველ წელს ვატარებთ ქალაქის გრანპრის გათამაშებას 8 და 10 წლამდე მოჭადრაკეთა შორის. წლის განმავლობაში ჩატარდება მსგავსი 7-8 ტურნირი. ტურნირის მიზანია რომ ჩამოყალიბდეს წარმატებული, ასე ვთქვათ, კვალიფიციური ბავშვების გარკვეული ჯგუფები, რომლებიც მათ უნდა იბრძოლონ როგორც რეგიონალურ, ასევე საქართველოს ჩემპიონატებზე. ტურნირი დაყოფილია სხვადასხვა ჯგუფებად, ტარდება უმაღლესი ლიგად, პირველი ლიგა და ასევე მეორე ლიგად. ტურნირი 31 იანვარს დაიხურება. საპრიზო ადგილზე გასულებს დიპლომები და თასები გადაეცემათ.